გამოიწერათ Kitoons და დაიწყოს უსასრულო გართობა. Good night, Connie. დუდა დავიძინო. შენ კიდე ფრიზლად იყავი, რაც წუხალ მოხდა. იგივე რომ მაგან მეორდეს. ავადა. კიუტი, დამიცავი. აა? მიშალეთ! აა, რა ხდება, კონი? საწოლის ქვეშ მასწრია. მართლა გეუბნები. კარგი რა, კონი. სულ ერთი და იგივე. კარგი, ახლა მისი ჯერია. გუშინ მე დარჩი. ახლა მისი ჯერია. ხვალ ძალიან ბევრი საქმე მაქვს. უნდა დავიძინო. ლორი, შენ წადი. კარგი, მოვდივარ. გადასარევი. ახლა მე მომიწევს მთელი ღამე ვერ დავიძინებ. როგორ არ მიმართლებს რა? სულ ერთი და იგივე ხდება. აქ ერთად ერთი მონსტრი კაპკეიქია. ფუფ, იქნებ მონსტრმა დატოვა. მონსტრი მხოლოდ შენი ფანტაზიაა. მოდი დავიძინოთ. მადლობა, ლორი. ჩემთან რომ დარჩი. არაფრის, დაიძინე. კონი, ასე ვეღარ გააგრძელებ. ღამე მარტო უნდა დარჩე. მაგრა მონსტრი! დამშვიდდი, სხვრები ენა დათვალო. გააკეთე რამე, რაც მოგწონს, მაგალითად კაპკეიქი. და ბევრი იცინე. კაპკეიქებს გავაკეთებ, მაგრამ ბევრი მონსტრია იყოს. კონი, ფენტეზი ბავშვები მოვიდნენ. გიშველიან. მართლა? როგორ? მაგიური ჩაფხუტით. ვაუ! ფენტეზი ჩაფხუტი. ვაუ! ეს ჩოლებრივი ჩაფხუტი არაა. მაგიური ნივთია. გამბედაობას მატებს მას, ვინც დაიხურა. ეი, კონი, ძალიან გიხდება. უკვე მამაცი გახდი. ნამდვილი ფენტეზი ხარ. ეს ნამდვილი მაგია არ არის, ხო? არა, მაგრამ ნახე რა ბედნიერია. ნახოთ, იქნება ახლა მაინც დავიძინო. თორე მამ საქმეს ცხოველებს გადავაბარებ. ავადა. აა, ერთი ცხვარი, ორი ცხვარი. კაპკეიქები უნდა გავაკეთო. 100 ცხვარი, 1000 ცხვარი. აა, ჩაფხუტი. ვეფერს დამიშავებთ. რახმები იყო, რა არაულობა. რას აკეთებ? სუსუ ხო ყველაზე წკვიანია. ამ ჯადოსნური ჩაფხუტის დახმარებით ყველა ჩრდილი გაქრა. რაღაც უნდა გითხრათ, კონი. ამ ქუთ ძალა არ აქვს. შენი შიშიშა თვითონ დაამარცხე. მართლა? მე თვითონ? ანუ ძალიან მამაცი ვარ. და როცა მამაცი ხარ, გამოგონილი მონსტრები ქერებიან. მადლობა, ჩემი რო გჯეროდათ. მონსტრები არ არსებობენ. მაგიური ჩაფხუტი. თქვენ არ ქვითეთ ყველაფერი ტყუილიაო. ამ შემთხვევისთვის მაინც მომეცი. მეც მინდა. ეი, როგორ ფიქრობ, ღამე როგორ გაატარეს? ეი, ჩემ დახმარებას არ აპირებდით? ცხვები დათვალეთ, ან რამე. დაწმენებული ხარ რა აკუსებთ ხოდ ვართ?
მკითხეთ მონსტრები საერთოდ არ არსებობენ. კათასო შინა ორი ცხოველი. იე! მიდი კიტი, მომიტანე. ჩავი ცხოველი უფრო მარჯვეა. აი ნახე. აუ, რა საყვარელია. სახლი აკეთებ ხოლმე. გამარჯობა. თქვენები როგორ არიან? რა ვიცი, არაუშავ. ზემოდან დაგინახეთ. იქიდან დიდიმ დაგინახა და ყველაფერი გითხრა. გამარჯობა, დიდი. თქვენ დასახმარებლად მოვედით. იმიტომ რომ ჩვენი ცხოველები ძალიან მარჯვეები არიან. თქვენ თვითონ ნახავთ. კარგი, წავიდა სამთულაზე. 1 2 ფენტეზი კოშკი. არა, ასე არ მითქვამს. ახლა უფრო ძლიერები და მოხერხებულები გახდებით. ამისათვის კარგად უნდა ვივარჯიშოთ. დისციპლინა დავიცვათ და ბრძანებები შევასრულოთ. ეი, მოიცა. ეი, ფრთხილად. ასე არა, ეს ვარჯიშია. ყველანი მოდით ვივარჯიშოთ. როგორ ჩამბობდი, ერთმანეთს ფეხი უნდა აუწყოთ. მოდით ბრუნავი ღერძით დავიწყოთ. მიდი ბრუ, დაიწყე. ძალიან კარგია. მაგარია. ძალიან ცუდია. მიდი კიტი, შენ ამას შეძლებ. ჩემპიონო, აჩვენე ამათ რომ საუკეთესო ცხოველი ხარ. მეორე გამოცდა. დიდი სამიზნე დაფა. ლენი მზად ხარ? მიდი. უი, ბოდიში. ჩვენი ჯერია. წამო. საუკეთესო ხარ. მესამე გამოცდა. გიგანტური ბურთები. მიდი, ნეიდი. შენ ამას შეძლებ. მიდი კიტი, შენ ხომ სოფლიოში საუკეთესო ცხოველი ხარ. მიდი კიტი. ყოჩახ კიტი. და არა გავიწყდეს. შესლილი წისქვილი. მიდი რა, გამოგივა. უფრო სწრაფად. არა, ასე არა. ავედით. გული დამწყდა. მიდი კიტი, შენი ჯერია. აი ხედავთ. არა! დრო გაჩერდე. დრო ისევ გაგრძელდეს. ცოტა ზედმეტი ხვალ მოგივიდა. მეც ასე მგონია. მაპატიე კიტი. ხომ კარგად ხარ? ყველას ბოდიში გიხდით. მეტი ციე. ვაუ! სასწაულია. მაგარია. ვაუ! ვაუ! და ახლა შენი ჯერია.
ერთ შენ დამეწყები ხარ? ჰა, ჩადი და ივარჯიშე.